დაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. პირდაპირ ეთერშია გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს, ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავართ. დღეს ჩვენი სასაუბრო თემაა ისტორიაში დაკარგული ქართული კულტურის ძეგლები და ინტერაქტივის კითხვა არის შემდეგი. რამდენად გსმენიათ იმ აღმოჩენების შესახებ, რომელიც გაკეთდა საქართველოს ისტორიულ კუთხეში ტაო-კლარჯეთში 2.92.11.88 ან 2.92.11.99-ია რადიო იმედის პირდაპირ ეთერის ნომრები, სადაც თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ და ისაუბროთ ამ თემაზე. მოკლედ, შოთა რუსთაველის სამეცნიერო ფონდის დაფინანსებით სამწლიანი პროექტი მოქმედებდა, რომლის ფარგლებშიც ტაო-კლარჯეთში სამეცნიერო საკვლევი ექსპედიციები ჩატარდა. რა ტიპის და როგორი სამეცნიერო მნიშვნელობის აღმოჩენები გაკეთდა საქართველოს ისტორიულ მხარეში? ამ კითხვებზე ვესწრებით დღეს პასუხის გაცემას დღევანდელ გადაცემაში და მასპინძლობ სწორედ ამ პროექტის ხელმძღვანელს, კავკასიის უნივერსიტეტის პროფესორს ბატონ ხუციშვილს და პროექტის ფარგლებში ტაოში ჩატარებული ექსპედიციების მონაწილეს, საქართველოს კულტურული და ტურისტული რესურსების კვლევითი ცენტრის დამფუძნებელს ბატონ ლევან წიქარიშვილს, რისთვისაც მათ ორთავეს მობრძანებისთვის მადლობას ვუხდი და მივესალმები. ქართული ცნობილი ტაძრები, ოშკი, იშხანი, ტბეთი, შატვერდი, ხახული, პარხალი, ხანძთა და რა თქმა უნდა, სრულიად განსაკუთრებული არქიტექტურული აღქმის ბანა. ესაა ის პირველი ასოციაციები, რომლებიც გონი ქართულთა უმრავლესობას ტაო-კლარჯეთის ხსენებისას მოსდის გონებაში, როგორც ისტორიული ძეგლები. თქვენი მუშაობის შედეგად კი აღმოჩენილია პირდაპირ და ირიბი მნიშვნელობით ისტორიაში, ასე ვთქვათ, ჩაკარგული ქართული კულტურის კიდევ სხვა ძეგლები. როგორია მათი მნიშვნელობა და ჩვენი წარსულის შესახებ ეს სიახლეები თუ იძლევა რამე დამატებით ცნობებს? პირველ რიგში დავიწყოთ იმით, თუ რამდენია რიცხობრივად აღმოჩენილი ობიექტი და როგორი. გისმენთ ბატონთან. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ტაო-კლარჯეთის კვლევის ისტორიას მოგეხსენებათ საუკუნე ნახევრის ისტორია აქვს და აი თქვენს მიერ ჩამოთვლილი ძეგლებს კიდევ შეიძლება რამდენიმე ასეული მიემატოს და ჯამში აღმოჩნდა, რომ დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე ისტორიული საქართველოს აქამდე ცნობილი 500-მდე ძეგლი იყო დაფიქსირებული. მათ შორის ისეთები, როგორც თქვენ ბრძანეთ, მათი დიდი ნაწილი, რა თქმა უნდა, თითქმის დანგრეული ან მცირე ნაშთების სახით არის შემორჩენილი, მაგრამ აი ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვანი ჩემი აზრით ის არის, რომ ბოლო წლებში მათ შორის რუსთაველის სამეცნიერო ფონდის დაფინანსებით ჩვენმა ჯგუფმა და ასევე კიდე რამდენიმე სხვა ჯგუფმა მე მინდა განსაკუთრებით გამოვყო რამდენიმე მკვლევარი, რომლებიც პარალელურად მუშაობდნენ ასევე ძალიან ნაყოფიერად. ეს არის ბატონი ბუბაკუდავა, ეს არის ბატონი ჯაბასამუშია, ეს არის ნინო და გიორგი ბაგრატიონები, ყველაზე უფრო ნაყოფიერი მკვლევარები ამ მიმართულებით და აი ჩვენც აი ამ 3 წლის განმავლობაში შევძელით რუსთაველის სამეცნიერო ფონდის დაფინანსებით ჩაგვეტარებინა 20-ზე მეტი ექსპედიცია. საბოლოო ჯამში ლამის 200 დღე თუ მეტიც დავყავით საექსპედიციო სამუშაოში და უნდა გითხრათ, რომ რაოდენობა ამ ძეგლების რაოდენობრივად ყოველ შემთხვევაში ასეა გაორმაგდა. ეხლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ 1000-ზე მეტი ძეგლია დაფიქსირებული ტაო-კლარჯეთის ტერიტორიაზე. მათი დიდი ნაწილი ჩვენი მოპოვებულია, პირველად დაფიქსირებული ნაწილი აი ჩემი კოლეგების, ჩვენი კოლეგების. ხოლო რაც შეეხება მნიშვნელობას, უნდა გითხრათ, რომ რამდენიმე მათგანი არის ლამის იმ რანგის ტაძარი, რომელიც როგორც არის ვთქვათ, დღევანდელი დარჩენილი ხანძთა, ბანას რანგის არ არის ნამდვილად, მაგრამ ხანძთა ეკლესიებს რაც ეხება, მაგრამ აქ გაცილებით უფრო საინტერესოა მეგალითური ნაგებობები და მათი კლასიფიკაცია, რომელსაც სამწუხაროდ აქამდე არ ექცეოდა მნიშვნელობა, იმიტომ რომ საბჭოთა ხელოვნებაცოდნეობა ცოტა სამხრივი იყო ამ თვალსაზრისით, ძირითადად ეკლესიებსა და მის მოხატულობაზე აკეთებდნენ აქცენტს და მეგალითურ ნაგებობებს, ციხეებს, კოშკებს, სხვა საერო ნაგებობებს, მაგალითად ძველ აბანოებს ან სასახლეებს შედარებით ნაკლები ყურადღება ექცეოდა. აი ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ სწორედ ამაზე და აი რომ იმისათვის რომ მასშტაბი წარმოიდგინოთ, აი ჩვენმა ჯგუფმა, რომელსაც მე ვწვევ და მეც ვარ, აქ ამ ჯგუფში 7-8 ადამიანია, ძირითადად ახალგაზრდები, 1000-ზე მეტ სოფელში ჩაატარა საკვლევის სამუშაოები. მე არ ვაჭარებ, ეს აღნუსხულია, ეს 1000-ე სოფელი თანამედროვე თურქეთში. 3 წლის განმავლობაში 1000-ზე მეტი სოფელი გვაქვს დაფიქსირებული და ეს მარტო სოფლები კი არა, სოფლებს შორის ხევები, თები, ტყეები. მეთოდიკა, რომელთაც ჩვენ ამას ვიკვლევთ, ძალიან დიდი
ხნის განმავლობაში იხვეწებოდა და მივახციეთ იმას, რომ აი ასეთი შედეგები გვაქვს. ეს ძალიან საინტერესოა და აშკარაა, რომ დიდი მოცულობის სამუშაოა ჩატარებული. ლევან, თქვენ ბრძანდებით ის ადამიანი, რომელსაც რამდენადაც მე ვიცი, არც ერთი ექსპედიცია არ გამოგიტოვებიათ ხო პროექტის პარალელში. ბატონ თემურს ასაკიდან გამომდინარე დიდი გამოცდილება აქვს და ასე ვთქვათ, გარკვეული ტიპის მოლოდინები ალბათ ქონდა მას სამეცნიერო თვალსაზრისით იმ მონაცემებზე დაყრდნობით, რომელიც ასე ვთქვათ, სამეცნიერო კვლევით მასალად უკვე არსებობდა. თქვენთვის როგორც შედარებით ახალგაზრდა ადამიანისთვის ამ საქმეში ჩართულობისას როგორი იყო მოლოდინი და რეალობა რამდენად შეესაბამებოდა ამ მოლოდინს თუ გადააჭარბა? მოგეხსენებათ უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით და მიესალმებით რადიო მსმენელს. პირველ რიგში ვიდრე გადავიდოდეთ თქვენს დასმულ შეკითხვაზე, მე მინდა თქვა ორიოდე სიტყვა იმ ნიადაგზე, რაც შექმნა ბატონმა თემურმა ზოგადად აი ამ ახალგაზრდებისათვის, ვინც ვიყავით აი ამ პროექტში ჩართული. ბატონი თემური ფაქტობრივად 90-იანების ბოლო პერიოდიდან უკვე რამდენადაც ვიცი იყო დაინტერესებული ტაო-კლარჯეთის თემატიკით. განსაკუთრებით მის სახელს უკავშირდება თუნდაც შატბერდის ლოკალიზაცია, რომელიც არის ჩვენს აგეოგრაფიულ თხზულებაში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ძეგლი, რომელიც არსებობდა. და მას მერე ფაქტობრივად 2006-7 წლიდან ეს ახალგაზრდების ჩართულობით საინიციატივო ჯგუფი ჩამოყალიბდა, რომელიც აბსოლუტურად ჩვენი სახსრებით ხდებოდა ეს მოგზაურობა, გადაადგილება, მათ შორის იყო რამდენიმე ახალგაზრდა ჩვენი ხელფასებიდან გრუნდებოდა ეს თანხა და ფაქტობრივად მიმდინარეობდა ეს მუშაობა. აი თითოეული ასეთი ექსპედიციისას, გამორიცხული იყო, რომ რაღაცა სიახლე არ ყოფილიყო, რაიმე ახალი არ დაფიქსირებულიყო, გამომდინარე აქედან სულ უფრო ცხადი ხდებოდა, ვიდრე ეს პროექტი დაიწყებოდა რუსთავის ფონდის 2013 წლამდე, რომ ეს რეგიონი იყო ფაქტობრივად ხელახლა შესასწავლი, ყამერი და გარკვეულწილად იყო მოლოდინი. თუმცა პროექტის დაწყებამდე მახსოვს უცად ვისხედით ეს ჯგუფი და მუშაობდით ამას და ამ რაოდენობაზე საუბრობდით და დაახლოებით ფიქრობდით რამდენიმე ათეული ან მაქსიმუმ 100-ით გაზდას აი ეს თქვათ აი ამ ძეგლებისა. თუმცა ასეთი რაოდენობას და ასეთ ძალიან დიდ შედეგებს ნამდვილად არ ველოდით და ფაქტობრივად კიდევ არის აქ ხარისხი ასე თქვათ აი ამ შედეგისა, რადგან ან ფაქტობრივად ყველა ცნობილ მონასტერს, რომელიც იგივე არის ცნობილი ჩვენს აგეოგრაფიულ თხზულებაში ან ზოგადად რომელიც ბრძანეთ თქვენ ვიდრე დაიწყებდით ამ გადაცემას, ან ყველა მონასტერთან რაღაცა მნიშვნელოვანი სიახლე მაინც გამოვლინდა, რაც ფაქტობრივად ამ ეკლესიის ისტორიას ანცვლის, ან ამყარებს რაღაცას მასზე არსებულ შეხედულებას, ან რაღაცა ისტორიულ მოსაზრებას. გამომდინარე აქედან, აი ამ ბოლო წლებში ვითმე და 3 წლის განმავლობაში უნდა აღენიშნოს კიდევ ერთი სრულიად უნიკალური ძეგლები, რომელიც არის იშხნის რანგის, შეიძლება იყოს ძალიან დიდი ტაძრების გამოვლენას მოხდა ამ დროს, არტანუჯის ხელაციხეები გამოვლინდა, რაც ფაქტობრივად ამ რეგიონის ისტორიას გარკვეულწილად კიდევ ერთხელ ცვლის. გასაგებია. რაც შეეხება იგივე სამონასტრო კომპლექსებს, რომელიც გრიგოლ ხალხსტერის მეცადინეობის შემდეგ იქ ასე ვთქვათ გავრცელდა. ეს ხომ არის ეპოქა მე-9 საუკუნე დაახლოებით, როდესაც გრიგოლ ხალხსტერი ჩადის იქ და აი ამ მიმართულებებს აძლევს ბიძგს. თქვენ მიერ აღმოჩენილი ძეგლები უფრო ძველი ასაკისანი არიან ვიდრე მე-9 საუკუნეისა თუ რა ტიპის გამყარებას გულისხმობს, ასე ვთქვათ, მიკი საქართველოს ისტორიის ფურცლების მხრივ ის ძეგლები, რომლებიც ამ ექსპედიციების შემდეგ აღმოაჩინეთ. გამყარებას რაც ეხება, პირველ რიგში ყველაზე საყურადღებო ჩემი აზრით არის წარწერები, ქვაზე ნაკვეთი ეგრეთ წოდებული ლაპიდარული წარწერები და ეს წარწერები არის დაახლოებით მაგ ეპოქისაც, ფოთაშორის ქაღალდზე და ტყავზე შესრულებული წარწერების ფრაგმენტებიც მოვიპოვეთ, შემთხვევით ეს თქვა შავი არქეოლოგიის მონაწილეები, იქაური ადგილობრივი მოსახლეობის თან კონტაქტით და ეს ლაპიდარული წარწერები 20-ზე მეტი არის, ქვაზე ნაკვეთი წარწერები, მათ შორის წელს აი 2017-ში ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე საყურადღებო წარწერა იქნა მოპოვებული, ეს არის აშოტ მეორის წარწერა, მაგის შესახებ მე მინდა თქვას ბატონმა ლევანმა, იმიტომ რომ ეს არის უშუალოდ თვითმხილველი, მის ჩვენი ჯგუფის წევრებთან ერთად, თუმცა შაშაწინ იყო დავით კურაპალატის წარწერაც მიკვლეული ჩვენს მიერ, ესეც არ იყო აქამდე ცნობილი, ამ რეგიონში ასეთი წარწერა პირველად დაფიქსირდა არტანის მახლობლად, თუმცა ეს ქვა დაიკარგა, უნდა გითხრათ, რომ ჩვენ კი დავაფიქსირეთ, მაგრამ ეს ქვა რამდენიმე თვის შემდეგ რომ ჩავედით იგივე სოფელში
ეს ხო აღარ დაგვხდა ჩვენ კვალი ვიცით საითმირის დამქვის დაახლოებით, მაგრამ ამაზე საუბარი არ შეიძლება. სამუდამოდ არ დაიკარგა, ოდესმე აუცილებლად გამოჩნდება, მაგრამ ადგილზე აღარ არის. ეს დაახლოებით რა ნაწილში იყო ნაპოვნი? ეს არის არტანთან სოფელი კუნძულუტია სოფელი და არტანთან ახლოს დიდი ზომისა მეტრ-ნახევარზე მეტი ზომის ქვა არის. ეს წარწერა გაშიფრულია, სხვათა შორის ჩვენ ყავს არაჩვეულებრივი კონსულტანტი პალეოგრაფიაში პროფესორი თემურას ჯოჯუა, რომელმაც ეს 20-ვე და კიდევ უფრო მეტი წარწერაც დაამუშავა, გაშიფრა და შემოიტანა სამეცნიერო მიმოქცევაში. ხოლო რაც შეეხება წლევანდელ მიკვლევას აშოტი მეორის შესახებ, ამაზე აი ბატონ ლევანს მინდა ვუთხრე, ესეც ძალიან საინტერესოა. ეს ამ წარწერის მიკვლევას ზოგადად ძალიან ხშირად გვითქვამს, რომ ასეთ ექსპედიციებს რაღაცნაირად გვაქვს შეიძლება ითქვას იღბალი გვაქვს, იმიტომ რომ თანსდევს რაღაცა ამ საექსპედიციო ჯგუფს და ზუსტად ვიმყოფებთ ერთ-ერთი სოფელი გახლავთ მერენისი, რომელიც ფიქსირდება გურჯისტანის ვილაიეთში, ეს არის მე-16 ივლისში გავრცელდა ამის შესახებ ინფორმაცია, ხო? ზაფხულის გახდა ექსპედიცია, კი ბატონო. და მერენიში ზუსტად როდესაც ავედით საექსპედიციო სამუშაოებისას, არხი გაყავდათ, აი არხის გაყვანის დროს შემთხვევით მოხდა ასე ვთქვათ, ეკლესიის პირდაპირ ზედ კედელს დაადუნენ ამ არხის გაყვანისას. და ეს წარწერა, ნახეთ რა თქმა უნდა, დავაფიქსირეთ ადგილზე და იქვე ადგილზევე მოხერხდა ყურაპალატის ამოკითხვა. წარწერა ასომთავრულია. ასომთავრული წარწერა გახლავთ, კი ბატონო, რომელსაც პირდაპირ ახლავს თარიღი და ახლა მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებითაც. საბოლოოდ ამის პალეოგრაფიული ანალიზი გააკეთა ბატონო თემურ ბრძანა, რომ ბატონი თემო ჯოჯუა და მისი ასე ვთქვათ, უკვე გახდა ცნობილი ეს წარწერა ჩვენთვის და მნიშვნელობით გამოდგა ძალიან დიდი მნიშვნელობის, როგორც აღნიშნეთ, 954 წლით თარიღდება ეს წარწერა, რაც პირდაპირ არის, მიიცვალ აშოტ ყურაპალატი ქორონიკონსა, ქორონიკონი არის ძველი წელთაღრიცხვა, ასე ვთქვათ, იმ პერიოდისა, რომელიც შეესაბამება თანამედროვე 954 წელს. იქ იყო გარდაცვალების თარიღიც კი იყო მითითებული 25 იანვარს მომხდარა ეს ყველაფერი და გარდა ამისა ის ყოფილა მშენებელი იმ ეკლესიისა, რომლის ეკლესიაში იყო ჩატანებული ეს ქვა. იქ არის რამდენიმე სახელი კიდევ მოხსენიებული და ეს ხატყობს იმას, რომ ეს ამ ეკლესიის მშენებლობას ეს იყო მე-10 საუკუნის მეორე ნახევრის ეკლესია გამოდის აქედან და საკმაოდ მნიშვნელოვანი ეკლესია უნდა ყოფილიყო და იქ შემორჩენილი კედლის ფრაგმენტიც ვნახეთ ამ ეკლესიის, რომელიც ძალიან დიდი მოპირკეთების კვები ახლდა ამასთან, გამომდინარე აქედან ცხადია იყო ძალიან უზარმაზარი ტაძარი უნდა ყოფილიყო, რომლის არსებობის შესახებ ჩვენს ისტორიაში არანაირი ცნობა არ გვაქვს შემორჩენილი. ეს იყო კიდევ ერთი და ძალიან მინდა აღვნიშნო კიდევ ზუსტად იმავე პერიოდში დაახლოებით 2 დღის მერე ნახეთ ასევე ბანას წარწერაც, სოფელ ბანაში თანამედროვე ფენექი ქვია ამას. დღემდე ფაქტობრივად ბანას პალეოგრაფიული ლაპიდარული წარწერა უფრო სწორად არ მოგვეპოვება, ერთი არის ძალიან პატარა მინაკაწრი 400, თუმცა არანაირი მნიშვნელობის შემცველი, თუმცა აქვე აი ამ სოფელში როგორც მოგახსენეთ, გამოვლინდა ძალიან ლამაზი ნიმუში პალეოგრაფიული, სადაც პირდაპირ არის ვინმე ასე ვთქვათ, წირი თევდორე შეიწყალე, ესეთი იმის არის შინაარსის წარწერა, რაც ხატყობს, რომ როგორც ჩანს, მას ბანასთან რაღაც გარკვეული კავშირი ჰქონდა, ან ხუროთმოძღვარი ყოფილა, ან ან რაღაც შემწირველი ასე ვთქვათ. აქედან გამომდინარე ესეთი რაღაც პატარა რგოლები შეკოწიწება ხდებოდა საბოლოო ჯამში უკვე ეკლესიის ისტორიას ეს რაღაცა ძალიან საინტერესო ფურცლებს მატებს. მე ერთ დავამატებდი თქვენ ნებართვით, აი ეს აშოტ ყურაპალატის წარწერა მოინახა თანამედროვე შენკაიას რაიონში, ეს სწორედ ის რაიონია, ეს არის უკიდურესი სამხრეთი ტაოში, სადაც რომელსაც ის ასე ბუნებრივია გვედავება მის კუთვნილებას სომხეთი, ისტორიულ კუთვნილებაზე ელაპარაკი რა თქმა უნდა, კულტურულ კუთვნილებაზე და ეს განსაკუთრებით საყურადღებო და საინტერესოა, რომ ზუსტად ყველაზე სადაო, ყველაზე ჩვენთვის ყველაზე პრობლემურ ტერიტორიაზე აღმოჩნდა ეს წარწერა, ეს ქართული ლაპიდარული წარწერა, უზარმაზარი ტაძარი აშოტ მეორისა მიერ ქტიტორობით აშენებული და ეს თავისთავად ძალიან საინტერესო ფაქტია და მე კიდევ ერთ ვიტყოდი, რომ აი ამ ჩვენი ექსპედიციების ანალიზის შედეგად ალბათ სპეციალისტები, არქეოლოგები, ისტორიკოსები მე დასხდებიან, გაანალიზებენ, ძალიან ცხადად ხდება აი ამ ისტორიული საქართველოსა და ისტორიული სომხეთის საზღვრის ლოკალიზაცია შესაძლებელი ხდება. აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი და აღმოჩნდა ეს საზღვარი გაცილებით უფრო სამხრეთით, ვიდრე აქამდე არტეფაქტებით შეგვეძლო დაგვედასტურებინა და აი ეს აშოტის წარწერაც ეს ერთი ნათელი მაგალითია მაგისი. ჩვენ რა თქმა უნდა არანაირი
წინააღმდეგობა არ აქვს არც სომხებთან, არც სომხურ კულტურასთან, ისე როგორც არც ერთ კულტურასთან, კულტურა ყველა კულტურა, მაგრამ თვითონ ფაქტი, რომ აი ასეთი არტეფაქტები ხდება და აშკარად უდაოდ ქართული კულტურის კერები არის ეს რეგიონები, ეს თავისთავად აღსანიშნავი და საინტერესო. ძალიან საინტერესოა ამ ხეობაში, რაც თქვენ ძალიან ბატონო, სხვათა შორის სულ ასომთავრული და ნუსხური წარწერებია. ანუ უმრავლესი აღმოჩნდა აი ამ ხეობაში, აი ეს ქართული წარწერები. ასაგებია. ძალიან საინტერესო დიალოგია, თუმცა გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე, გადაცემის პირველი ნაწილი მივახლოვდა დასასრულს, რამდენიმე წუთიანი სავალდებულო სარეკლამო ჭრა გვაქვს და შემდეგ კვლავ განვაგრძობთ პირდაპირ ეთერში დიალოგს იმ ქართული კულტურის ძეგლების შესახებ, რომელიც სამწლიანი პროექტის პარალელში საქართველოს ისტორიულ მხარეში ტაო-კლარჯეთში იქნა აღმოჩენილი. ვუსმენთ ერთმანეთს. კვლავ პირდაპირ ეთერშია გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს, ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავართ. დღევანდელ გადაცემაში ვსაუბრობთ ტაო-კლარჯეთში აღმოჩენილ კულტურის იმ ძეგლებზე, რომლებიც შოთა რუსთაველის სამეცნიერო ფონდის დაფინანსებით ჩატარებული სამწლიანი პროექტის პარალელში იქნა აღმოჩენილი და სტუმრად გვყავს ორი ადამიანი, კავკასიის უნივერსიტეტის პროფესორი ბატონ თემურ ხუციშვილი, რომელიც ამ პროექტს ხელმძღვანელობდა და საქართველოს კულტურული ტურისტული რესურსების კვლევითი ცენტრის დამფუძნებელი, ზემოაღნიშნული ტაო-კლარჯეთის ექსპედიციების მონაწილე ლევან წიქარიშვილი. ჩვენ ასე ვთქვათ ვისაუბრეთ რამდენადაც მოვასწარით აღმოჩენების მნიშვნელობისა და იმ მონაცემების შესახებ, რომლებიც ამ აღმოჩენებმა ასე ვთქვათ მოგცა ისტორიული თვალსაზრისით და ის რომ აღმოაჩინეთ ძალიან ბევრი რაოდენობის ძეგლი არ ნიშნავს იმას, რომ იმ სივრცეში რო გაგრძელდეს სამუშაოები, არ აღმოვაჩენთ კიდევ სხვა ძეგლებს. ამ ხრივ რამდენად პერსპექტიულად მიგაჩნიათ ის სივრცე ბატონ თემურ და რამდენად არის იმის საჭიროება, რომ მსგავსი ფორმატის თუ არა შემცირებულ ვარიანტში მაინც გაგრძელდეს სამუშაოები რეგიონში. ეს აქტუალური რჩება, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ მე მოგახსენეთ 1000-ზე მეტი სოფელი და მისი მიდამოები გამოვიკვლიეთ, ჩვენ შემდეგ წასულმა ჩემი კოლეგები აღნიშნან, კიდევ მეორედ რეგიონში შესულებმა ისევ კიდევ რაღაცა სიახლეები ვნახეთ, ანუ როცა რომ გვეგონა რომ ესე ნაბიჯ გვაქვს გავლილი და ყველაფერი მონახულებული, იმდენად დიდი ტერიტორია მე მინდა შეგახსენოთ, რომ ეს გამფენილია სიგრძეში ლამის 400 კილომეტრზე ერამდე და მერიდიანის გასწვრივ ლამის 200 კილომეტრზე დიდი ტერიტორია, დაახლოებით დღევანდელი საქართველოს 1/3 ტერიტორია და იმის გათვალისწინებით, რომ ტერიტორია უაღრესად დანაწევრებულია, მაღალმთიანია, ხევები, ტყეები და ასე შემდეგ. ძალიან რთული სამუშაო რეგიონია, ასე რომ ეს ალბათ დიდხანს გაგრძელდება, თუმცა რაიმე განსაკუთრებული მნიშვნელობის არქიტექტურული ძეგლი არ ამგონია, რომ გამოგვჩენოდა ჩვენ და ჩვენ კოლეგებს, იმიტომ რომ ძალიან გულმოდგინეთ იქნა ეს შესწავლილი, მაგრამ აქ არის სრულიად სხვა ასპექტი, ბატონ ზაზა. იმას შემდეგ ის რაც ზედაპირზეა, რაც აღვრიცხეთ ჩვენ, ეს გასაგებია, მაგრამ გაცილებით უფრო დიდი ინფორმაცია უნდა მოიტანოს არქეოლოგიურმა კვლევამ. და იმის გათვალისწინებით, რომ ეს არის თურქეთის ტერიტორია, რა თქმა უნდა, ქართული არქეოლოგები ვერ იმუშავებენ ამ რეგიონში, არა და არქეოლოგია იმდენად განსხვავებულ და დიდ სურათს დადებს, იგივე ჩვენს მიერ მიკვლეულ ძეგლებს, ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ ამ 1000-ზე მეტ ძეგლის თითოეული GPS კოორდინატები გვაქვს აღნუსხული და კატალოგის სახით რომ გამოვა, იქ იქნება ეს, ანუ ისტორიკოსებისთვის, ეთნოგრაფებისთვის, არქეოლოგებისთვის არსებობს უკვე მასალა, რომლის მიხედვითაც უკვე ამდენ დროს და ენერგიას აღარ დახარჯავენ, მივლენ და იმუშავებენ, მაგრამ მეორე თემა ის რამდენად შესაძლებელია იქ არქეოლოგიური სამუშაოების ჩატარება. თავად თურქი მკვლევარები არაჩვეულებრივი, მათ შორის რამდენიმე მე სამი პატაჯი განსაკუთრებით მინდა გამოვყო, ყველაზე უფრო ევროპული განათლების მქონე, ევროპული ხედვების მქონე ადამიანი, რომლისთვისაც მიუხედავად იმ სიტუაციისა, რაც ყველა მიცის, მისთვის ეს ქრისტიანული კულტურის ძეგლები არის ძალიან მაღალი ღირებულების, ის ატარებს რამდენიც სახსრები აქვს და საშუალება არქეოლოგიურ გამოკვლევებს, მაგრამ დაახლოებით 100 იმდენია კიდევ გასაკეთებელი. ეს არის მომავალი პერსპექტივაში, მომავალი კვლევის საკითხები და იმედი მაქვს, რომ აუცილებლად ჩატარდება ესა და ნაცეს მოფენს. ანუ აქ ამოუწურავი რაოდენობის სამუშაო არის, უნდა გითხრათ.
და განსაკუთრებით მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო, ეს არის არა საკულტო ნაგებობები, არა ქრისტიანული ეკლესიების დიდი ნაწილი, აი რასაც ჩვენ ვეძახით მეგალითურ ნაგებობებს, ამ შრალეწყობის ნაგებობებს, აი ამ ეს გვაძლევს ვარაუდის საშუალებას, აი ის რასაც მივაკვლიეთ, რასაც მეგალითური ნაგებობები ქვია და ქვის სხვა ნაგებობები, გვაძლევს საშუალებას, რომ მატერიალური კულტურის ძეგლები, აი ეს ძეგლების დიდი ნაწილი მივიჩნიოთ დიაოხური პერიოდის კულტურის ძეგლებად. თქვენ იცით, რომ დიაოხური პერიოდი ახლა ყველასთვის ისტორიიდან ცნობილია, რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოს ისტორიაში და არტეფაქტების თვალსაზრისით იყო ძალიან მწირი სიტუაცია, თითქმის არაფერი. აი ჩვენ დავდეთ ძალიან ბევრი ძეგლი, რომლებიც აი არქეოლოგების და ალბათ სპეციალისტების გამოკვლევის შემდეგ ალბათ დარწმუნებული ვარ, რომ ესენი იქნება მიკუთვნებული სწორედ აი ამ დიაოხურ კულტურას. ანუ არქეოლოგია გვაძლევს უზარმაზარ შესაძლებლობებს, რომ გაცილებით უფრო მეტი ინფორმაცია მოვიპოვოთ და გაცილებით უფრო კარგი სურათი დაიგოთ. თემურ, თუ შეგიძლიათ ყურსასმენი მოირგეთ, რადიო მსმენელია ხაზზე, მოვისმინოთ მისი აზრი თუ კითხვა, რომ საღამშვიდობისა გისმენთ, თუ შეგიძლიათ მოკლედ ჩამოაყენოთ. ალო. გისმენთ. მივესალმებია. რადიო მიმღებს ცოტა უნდა დაიცვათ ხალხის, თორე მალე გადაუგლეკავს უცხოელი საქართველოში. ქართულს ჩვენ ვაწამებთ ყველა იმას საკითხს. საჯარო რეესტროქია. ჩემი ხმა გესმით ბატონო, ჩემი ხმა გესმით? ხარაჯერ მიმაბრუნენ ჩემი ქონების დასამტკიცე, ეს ასე არ არის, ეს ისე არ არის. და მალე არ ვიქნებით ჩვენ და ისინი დაიბრუნებენ და წინ აპრებს ლებსაც ამოგვიან სხვაები. გესმით ახლა ჩემი ხმა? კარგი, დიდი მადლობა. ნუ ვეღარ მოვასწარი კითხვა დამისვა კონკრეტული, ვეღარ მოვასწარი ვერც ის მეთქვა, რომ რადიო მიმღებისგან ცოტა შორს გასულიყო. ნუ მოკლედ ეს იყო რეპლიკა უფრო ვიდრე კითხვა, რა თქმა უნდა. და თემასთან არ ვიცი რამდენად ახლოს. ბატონ თემურ, აქვე თქვენი საუბრის შემდეგ ალბათ ლოგიკურია კითხოთ. ძალიან პოლიტიკური თვალსაზრისით ნუ გასაგებია ის, რომ ჩახვედით და იმუშავეთ, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ნება იყო და ძალიან კარგი. ამ მიმართულებით დიალოგი, ასე ვთქვათ, თალკე განხილვის საგანია და შორს წავიყვანს. ადგილობრივი მოსახლეობა როგორ ხვდებოდა თქვენს საქმიანობას და ადგილობრივი მოსახლეობა ისე როგორც ნებისმიერ ადგილას, ისე როგორც საქართველოშიც არის ძალიან ჭრელი. იყო ხალხი, რომლებიც გადავყვა და რამდენიმე დღის განმავლობაში ამოყვნენ და იმუშავეს ჩვენთან ერთად და მიგვაკვლევინეს ისეთი ძეგლები, რომლებსაც ვერაზოს ვერავინ ვერ მიაკვლევდა, მწყემსები, ადგილობრივი მონადირეები, რომლებაც იცოდნენ ცხადია, თორე აბა ასეთი შედეგი შეუძლებელია. იყო ადაი ჰასკოიში იყო კაცი, რომელიც 3 დღე გვდია. და ჩვენთან ერთად იმუშავა, მაგრამ იყო იშვიათად, მაგრამ მაინც ადამიანები, რომლებიც აგრესიულად ხდებოდნენ ჩვენს საქმიანობას, იმიტომ რომ ნუ ვიღაცა გურჯები ჩამოვიდნენ და მაინც ქრისტიანულ ძეგლებს ეძებენ. გარდა ამისა, იქ არის ძალიან სერიოზული პრობლემა ოქროს მაძიებლების და საინტერესო პრობლემაა თავისთავად. ეს ადგილობრივი მოსახლეობის დიდი ნაწილი თulis, რომ აი ამ მონასტრებში და ამ ციხეებში არის ოქრო და წერაქვებით, ტრაქტორებით ხრიან და უამრავი ძეგლი დაზიანებულია. ამ ადამიანებთანაც გვაქვს ურთიერთობა და უნდა გითხრათ, რომ ეს ადამიანები ძალიან ხშირად გვერდზე გვედგნენ იმ მოტივით, რომ ეგონათ, რომ ჩვენც ოქროს ვეძებდით და ერთად ვიპოვიდით, მათ ეგონათ, რომ ჩვენ ვიცოდით ადგილები, სადაც დიდი განძი ინახებოდა, ოქროს განძი, იმიტომ რომ დიდ ნაწილს მათაც ვერ წარმოუდგენია, რომ მარტო ქვების საძებნად შეიძლება ადამიანმა ამდენი დრო დახარჯოს და იაროს 5-6 კაცმა და ქვა იყოს ღირებული. ნუ დიდ ნაწილს ეგონა, რომ ოქროს ვეძებდით და თავაზობდნენ თანამშრომლობას, მათ შორის წერაქვებით მოგვადგნენ ტრაქტორები და აბა წავიდეთ და შუაზე გავიყოთ, აი დაახლოებით ესეთი სიტუაციაც იყო. ასე ვთქვათ, პროექტის დასრულება ერთი ციკლი იყო, რომელიც მე რამდენადაც ვიცი, გარკვეული კატალოგის გამოცემაზე გულისხმობს. ანუ მომდევნო ეტაპი თქვენი საქმიანობისა როგორია, რას მოიცავს? გისმენთ ბატონო. მომდევნო ეტაპი ეს მთელი მასალა უნდა შეჭირდეს, შეჯამდეს. ვაპირებთ 11 ტომად გამოვცეთ ეს კატალოგი, 11-ად რატო ერთი ზოგადი ნაწილი იქნება და 10 ისტორიული მხარეა. ჩვენ ასე დავყავით ივანე ჩავახიშვილის რუკის მიხედვით პირობითად. და თითო მხარეს, ისტორიულ მხარეს, ნუ სამცხიდან დაწყებული და სპერის ჩათვლით, თითო ტომი მიეძღვნება, იქნება ალბათ დაახლოებით 1200-1300 შეიძლება მეტი კულტურის ძეგლიც,
აგებულება იქნება, ჩემი აზრით, საკმაოდ სრული იქნება ესა და ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ იქნება ასე აგებული იქნება მდებარეობა, მე მოგახსენეთ GPS კოორდინატები, იქნება აღწერილობა ამ ძეგლის, გეგმების, რომელსაც ახლავს ეს, რომელიც აზროვნად შესაძლებელია, მოკლედ ახასიათება, ანოტაციები და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ის არის, რომ ამავე კატალოგში შევა ციტატები ყველა ისტორიული წყაროდან და არა მარტო ისტორიული, არამედ მათ შორის პუბლიცისტიკიდანაც, აი მე-19 საუკუნეში უამრავი სტატია ქვეყნდებოდა ამ ძეგლების შესახებ, იმიტომ რომ მაშინ ხდებოდა სწორედ შესწავლა აქტიური, მოყოლებული ექვთიმე თაყაიშვილიდან, ნიკო მარიდან ძალიან ინტენსიურად და მოკლედ მთლიანად ბეჭდური მასალა, რაც კი არსებობს და სადაც ბეჭდური მასალა არ ყოფნის ზეპირი გადმოცემით, მათ შორის ადგილობრივი მოსახლეობის მონაყოლის ჩანაწერი, ეს ყველაფერი იქნება წარმოდგენილი კატალოგში. ამას აქვს ის უპირატესობა და ის სიახლე, ჩემი აზრით, რომ მკითხველი თვითონ აიკითხავს რა, აი ამ ციტატებს, ამ მონაცემებს, ამ ძეგლის შესახებ, თვითონ შეუძლია ჩვენ დასკვნას არც დაეთანხმოს და არც თქვა გაიზიაროს და თვითონ შეექმნას წარმოდგენა ამ ძეგლის შესახებ. ჩვენი ხედვით ეს კატალოგი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და რაც დრო გავა უფრო ფასი დაედება იმ მარტივ მიზეზის გამო, რომ სამწუხაროდ აი ამ 1200 ძეგლიდან ლამის 500-600-იც მთლიანად განადგურებულია და ნუ ახლა დრო ულმობელია, გასაგებია რა გარემოში ხდება ეს ყველაფერი და ალბათ ძალიან დიდი ნაწილი ამ ძეგლების ამ კატალოგში გადარჩება. ესე იგი, ფოტო მასალაც და სამწუხარო რეალობა ეს არის, მაგრამ ის რომ ამას ექნება ღირებულება, ვიდრე საერთოდ კულტურას ექნება რაიმე ფასი, მაგაში ეჭვი არ გვეპარება და ამ რწმენით მუშაობთ. ეს ასეც იქნება, რა თქმა უნდა, ლოგიკურია. ლევან, დაახლოებით როდიდან დაიწყებთ კატალოგის ასე ვთქვათ გამოცემას, ხელმისაწვდომი როდიდან იქნება ან სამეცნიერო წრეებისთვის, ან დაინტერესებული ადამიანებისთვის და აი ბოლო მე-11-ს გამოცემა გეგმის მიხედვით როდისთვის არის? ნაწილობრივ არ მოხდება ამის გამოცემა, დაუშვათ გამოვისვან თითო და ასე შემდეგ მიმდევრობით, არამედ ერთიანად ვფიქრობთ ამის თავმოყრას, რადგან ზოგადად სისრულისათვის კარგი იქნება ყველა რო იყოს ერთდროულად წარმოდგენილი. მუშაობა ეხლაც აქტიურად მიდის, ფაქტობრივად ყოველდღიური შეხვედრები გვაქვს და მუშაობთ ამაზე ძალიან აქტიურად და საბოლოო ჯამში ვფიქრობთ 1-2 წლის საქმე მინიმუმ კიდევ გვაქვს დარჩენილი ამისათვის, რომ ეს კატალოგი ასე თქვა შეიკრეს, ანუ ერთია მასალის მოპოვება, თუმცა დამუშავებას გაცილებით მეტი დრო მიაქვს, ძალიან ბევრი წვრილმანი არის, რომელსაც გააზრება ჭირდება, ზოგს ჭირდება იდენტიფიცირება, ერთმანეთთან დაკავშირება და ნუ გამომდინარე აქედან საკმაოდ რთული საქმიანობა გახლავთ და ძალიან კომპლექსური ამავდროულად. ეს გარკვეულ თანხებს მოითხოვს, რა თქმა უნდა და ესეც ამავე პროექტის გათვალისწინებული. ეს უკვე აბსოლუტურად ჩვენი ასე ვთქვათ ინტერესით, ჩვენი ასე ვთქვათ გულმოდგინებით ვაკეთებთ ამ ყველაფერს. და უშუალოდ გამოცემას რაც ეხება, ჩვენ იმედი მაქვს, რომ გამოჩნდება ვინმე დაინტერესებული, ვინც ასეთ კატალოგს დაბეჭდავს. თუ არა და ძალიან მცირე ტირაჟით ჩვენი სახსრებითაც რაღაცას მოახერხებ, ისე რომ ბიბლიოთეკებში მაინც იყოს და ვთქვათ რამდენიმე უნივერსიტეტში. იგივე ფონდს რო ხელახლა მიმართოთ ამ პროექტს? ხელახლა რამდენჯერმე მიმართეთ იგივე ფონდს, მაგრამ სამწუხაროდ იგივე ფონდი აღარ არის დაინტერესებული ამ საქმიანობის გაგრძელებით. რუსთაველის ფონდმა ორ პროექტს, მსგავს პროექტს უკვე უარი გითხრა. ჩვენ ძალიან მადლიერი ვარ და უმადური ვიქნებით ახლა საყვედური რომ უთხრათ მათ, მაგრამ ნუ რეალობა ის არის, რომ უკვე ამის ორ პროექტზე გვაქვს რა თქვა ოფიციალური უარი. იმიტომ რომ იმ სამწლიანი პროექტის შედეგები, რასაც ახლა ვისმენთ, უკვე ამბობს დავის თავზე, რომ ასე ვთქვათ პროდუქტიული პროექტი იყო. ნუ, კარგით, ჩემთვის ერთ სიურპრიზია ახლა ეს, რომ ამდენი შესაძლებლობის ფონზე თქვენი პირადი ხარჯებით რომ მოგიწევთ ამ ყველაფრის გაკეთება გამოცემა, იმიტომ რომ არ არის ეს მარტივი და იაფი საქმეც, იმედი მაქვს რომ გამოჩნდებიან ადამიანები თუ ორგანიზაციები, რომლებიც ამ მნიშვნელოვან საქმესში გარკვეული ტიპის ინვესტიციას ჩადებენ და საქმეს გაგიადულებენ. მე ჩემი მხრივ მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ მოგბრძანდით სტუდიაში, ვისაუბროთ ამ ძალიან საინტერესო თემაზე და ნუ ის რომ 2 წლის შემდეგ როდესაც ამას გამოსცემთ პრეზენტაციაზე მინიმუმ მოვალ და რადიო იმედი ამ თემას გააშიქებს, ასე ვთქვათ. თუ ეს რეალობა იქნება, მე სიამოვნებით ვიზამ ამ საქმეს და კიდევ ერთხელ მადლობა იმ შრომისთვის, იმ გარჯისთვის და იმ დატვირთული საქმიანობისთვის, რომელიც თქვენ თავზე აიღეთ და ასე ვთქვათ შედეგის სახით დადევით, ახლა დამუშავდება და შემდეგ კი ეს ყველაფერი ასახვას პოვებს წიგნში და გვექნება
კიდევ დამატებითი ასე ვთქვათ ნიშნულობისა და ღირებულების ქორე დოკუმენტები სამეცნიერო საქმიანობისთვის და არა მხოლოდ. მადლობას მოგახსენეთ. დასასრულს უახლოვდება ჩვენი გადაცემა. რადიოსმენელებს კიდევ ერთხელ შევასწრებ, რომ კავკასიის უნივერსიტეტის პროფესორს ბატონ თემურ ხუციშვილს და საქართველოს კულტურული და ტურისტული რესურსების კვლევითი ცენტრის დამფუძნებელს ბატონ ლევან წიქარიშვილს მასპინძლობდით და საუბრობდით იმ სამწლიანი პროექტის შესახებ, რომლის ფარგლებშიც საქართველოს ისტორიულ კუთხეში, ტაო-კლარჯეთში მათ, როგორც უკვე აღნიშნეს, 1000-ზე მეტი ძეგლი აღმოაჩინეს და უკვე ასე ვთქვათ კატალოგიზაცია ხდება ამ ისტორიულ მხარეში არსებული ქართული კულტურის ძეგლებისა. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და წარმატებებს გისურვებთ. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს.